გამარჯობათ სიური, მოგესალმებით აუდიტორია. დღეს თქვენ ნახავთ უფრო კიდევ უფრო სახალისო შოუს მეცნიერების დახმარებით. თქვენ ნახავთ გაციებულ მცივანა ბუშტებს, როგორ გაუშვებთ ბურთები, რომლებიც უკვე გაბერილია და გაუშვებთ გიგანტურ გოლებს. ასევე გავააქტიურებთ ფეთქებად ვიტამინებს, მაგრამ ანუ ყველაფერი უნდა აფეთქდეს. ამისთვის დად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ პირდაპირ სცენაზე გააქტიურდება ყველაფერი. ამისთვის დახმარება დამჭირდება და ჩვენთვის უკვე ნაცნობ, შეიძლება ითქვას ქიმიკოს ბახუტას ვთხოვს სცენაზე. გავამხნევოთ, თუ შეიძლება ბახუტა. ქიმიკოსებიც მეხმიანებიან ხოლმე. გამარჯობა. გამარჯობათ. მინდა რომ აქ იყოს თქვენ. აბა. ანუ კონტეინერში მოთავსებული არის თხევადი აზოტი -196 გრადუსზე და უკვე გაბერილი ბუშტები, სადღაც 80 ცალი. წარმოიდგინეთ, რომ კონტეინერში 80 ბურთია გაბერილი. ჩვენ აი ამ ბურთებს გამოვათავისუფლებთ და ახალს რაღაც მოდის. აი მან არის ზუსტად 80 ბურთი. შიგნით მოლეკულები არიან ძალიან შეკუმშულები, როგორც ადამიანებს შესცივათ და ერთმანეთს ეხუტებიან. ისე არიან ერთმანეთს ეხუტებულები. გათავისუფლები, შედეგად კი მათ გავათვობთ და ისინი გაიბერებიან. მოდით ვცადოთ. აბა მე რა უკნა ჯერ მითხარი. მინდა რომ სამ დაცვლაზე მოხადოთ ავსახური და მესამეზე ხუთი გადავატრიალოთ, ოღონდ შენ აკეთებ ამ კონტეინერს, მე ვარ აქ. მესამეზე ხუთი გადავატრიალოთ. ხუთი გადავატრიალოთ, ოღონდ ხუთი ჩერტავსა. პირველზე მოხადოთ. პირველზე მოხადოთ, კი, 1. მაიქნება. ვაიმე. 2. და მესამეზე ვატრიალებ კონტეინერს. გადავატრიალოთ 3. ვაიმე, რა ლამაზია. ეი, რა ლამაზია. ბურთები, რომელიც ძალიან ძალიან გაყინულია. გამოთავისუფლებიან ჩვენი კონტეინერიდან და ვაიმე, რა ლამაზია. იმიტომ რომ შიგნით არის ჰელიუმი. დაუბრუნდება თავის ფორმას. აუ, რა ლამაზია. რა კარგია. ახლა კი დრო გაუშვათ ძალიან დიდი რგოლები. ანუ ჩვენ უნდა გავისროლოთ რგოლები. უნდა გავისროლოთ? კი, ეს არის ჩვენი მსროლელი კასრი, რომელიც გაისვრის რგოლებს. აბა, აბა. ჩვენ აქ იყავით ისე დავწეროთ. ზათხარ, ხო არ გეშინიათ? ა, ცოტა. ხმიანია. ხმიანია. ხმიანია, ო, ხმიანი არ არის, მაგრამ ჟურის ორ წევრს მაღალი ხმის ეშინია. გასტროლის შედეგად პირდაპირ მაყურებელთან წამოვა გასტროლილი რგოლი. მაყურებელთან და ჟიურის და მზადიყავით. მე რომ მოვიდე შეიძლება? ობრძანდი მაკა. არა, მინდა. არა, ვარ შეიძლება. ო, მინდა, მინდა. აა. დაშია საქმე, ყველა მივიდეთ მაყურებელთან, თუ მოდის ჩვენ წავიდეთ. მოგძანდით ჩვენთან, როგორც აკტავდე. კი, ჩაგვიწყეთ რა. ბახუტა, მინდა რომ კასრის უკან დადგეს. ვაი მე. და მე მგონი მე ვისვრი. გავაქტიროთ სროლელი კასრი. სამ დათვლაზე შენ განახორციელებ გასროლას და ჭიმავ ეს. დაფანეს უკვე შენია. მოიცადე, მოიცადე. შენ მოვილაპარაკოთ ვის დაუმისროთ. მეც მეშინ. ეს გადაწყვეტილება შენზე. აა, რუსკას რო დაუმიზნოთ. რუსკას ვერდი შეიძლება იმან უფრო მყარი რაღაც დაგვიმიზნოს იქიდან და მოდი, ვინც ყველაზე მეტად მიყვარს, იმას დაუმიზნოთ. სტოპ. აბა, რა უკნა მითხარი? დაკაჩე რეზინა. რა სისრული მარა? მზად ხარ? 2. გაისროლე. ერთიცადოთ. მაკაია. მოდი ერთად. ეხა ჩემთან. მაიტად. ხელი მოკიდეთ. გაისროლეთ. მოდი დარბასაც უნდა რა. ერთიც გავისროლოთ მაშინ. ბაშა! აურა მაგარია. ერთიც აქეთ. აბა აბა. აურა მაგარია. მადლობა რომ იყავით ჩვენთან, შეგიძლიათ დაუბრუნდეთ თქვენს ადგილს. დიდი მადლობა. ხილად იყავით. ახლა კი გადავიდეთ კულმინაციურ მომენტზე. ეს არის ჩვენი ფეთქებადი ვიტამინები.
პირდაპირ სცენაზე აფეთქდება 1000 ვიტამინი და ამისთვის მზად უნდა იყოს. მაი აქ დამჭირდება დახმარება და მინდა რომ ჩვენი წამყვანები გამოვიზახოთ. მოგძალით, ყიფშო და ვანიკო. მერები არაფერი მომივა, ბატონო ქიმიკოს. რაო, რა აფეთქებს უნდა დაგეხმაროთ? Ну, აქ სცენაზე გააქტიურდება მინი 1000 ბომბი. მინი 1000 მინი ბომბი? შეიძლება ითქვას. ანუ დაფებზე დამაგრებული არის კილები, რომელსაც ჩვენ გავააქტიურებთ. ანუ თქვენი დახმარება დამჭირდება. მე მთავარი არაფერი არ მომივიდეს, ვანიკოზე არ მაინტერესებს, მთავარი არაფერი არ მომივიდეს. მიწასხელი, წასხელი. კარგი. აი აქ დადექით და სამ დათვლაზე თქვენ უნდა გადააკრიალოთ. კი, შეიძლება ითქვას, რომ ბომბზე ზიხართ. მე ვიქნები მეორე მხარეს და სამ დათვლაზე ერთდროულად გადავატრიალოთ დაფები. არის უმფროსო. ვაი, მე? ვაი, ჩვენ. ხო არ გეშინიათ? კი. ძალიან. მოდი დავიწყებ დათვლას. 1 2 და 3 გადაატრიალოთ. ოპა, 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 ოპა. ერიდე! ერიდე! დაფებზე მოთავსებული კილები გააქტიურდება. კი, აუცილებლად და მინდა რომ კასკები დააფაროთ მათ. ჩაფხუტები, ჩაფხუტები. ჩაფხუტები დაიფაროთ. გარამომდე. მე არ ერთი დიდი აფეთქება იწება და სამყაროს გაჩნდება. მეორმა. მეც მინდა. შეშენი კასკა უიმე. აუცილებლად დაიფაროთ ჩაფხუტები და გავშალოთ ქოლდები. აიწო! ჩვენ საქმდება დავწერთ. ბალში მომწდა ვიტამინ C. ბალში მაჩივის. მიმდინარეობს C ვიტამინის აფეთქება.